Американские дипломаты ромалит сакартвелоши Сирии сада Египтис ценарების გამეორების საფრთხეზე საუბრობს გაეროს გენერალური ასამბლეის ყოფილმა ვიცე-პრეზიდენტმა და საქართველოს მეგობართა ჯგუფის დამფუძნებელმა იუჯინ პურსომ ექსკლუზიური ინტერვიუ გაზეთ კვირის პალიტრას მისცა. Ის აცხადებს, რომ ამერიკელი ხალხი მზადარის მხარე დაუჭიროს ქართველ ხალხს დემოკრატიის დამკვიდრებისთვის ბრძოლაში, თუმცა საქართველოში მიმდინარე მოვლენები დამშვიდების საფუძველს არ აძლევს. Ხალხის გათავისუფლება სამსახურებიდან იმის გამო, რომ მათი შვილები ან თავად ისინი სიმპათიას სხვა პოლიტიკური ძალის მიმართ გამოხატავენ, მარცხნებს, რომ მთავრობა პოლიტიკურად მოტივირებულ მოქალაქეებს დევნის. Როდესაც ვითარება იქამდე მიდის, რომ შეიძლება სისხლი დაიღოროს, ჩვენი მოვალეობა ჩავერიოთ და ქვეყანა უბედურებას გადავარჩინოთ. საქართველო წინასაარჩევნო სამზადისში ჩართულ ქვეყანას არაფრით ჰგავს. ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ ქვეყანა ბრძოლისველია, მთავრობა კი ისე იქცევა, თითქოს არჩევნებისთვის კი არა, ხალხთან ომისთვის ემზადება, ამბობს ინტერვიუში იუჯინ პურსო.